შოში სტიქიის შედეგად დაღუპულთაგან ერთ-ერთი მარია მაისურაძეა, ინფორმაციას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობა სოციალურ ქსელში ავრცელებს. ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტი, კარგი მეგობარი და ადამიანი, მარიამ მაისურაძე, რომლის ოცნებები და მომავალი მისავე საყვარელ. რაჭის მთებში დარჩა. ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტური თვითმმართველობა ღრმა მწუხარებას გამოთქვა და უსამძიმრეთ მარიამისა და ყველა გარდაცვლილის ოჯახს, წერს თვითმმართველობა. მარიამ მაისურაძესთან ერთად იდენტიფიცირებულია მისი დედის, 49 წლის შორენა ბიჭაშვილის ცხედარიც. ინფორმაციას ინფორუსთავს გარდაცვლილი ქალის მეუღლე უდასტურებს, ჩემი გოგოსა და ჩემი მეუღლეს თმის ანალიზი ემთხვევა. ჩემ გოგოს შენარჩუნებული აქვს ყველაფერი და მილიონი პროცენტით ვიცი რომ ჩემია. ასე რომ ჩემი გოგო და მეუღლე ნაპოვნი მყავს, მიცვალებულები რა თქმა უნდა. ვეძებ ბიჭს, განუცხადა ინფორუსთავს დავით მაისურაძემ. სტიქიის ზონაში ამ დრომდე ეძებენ მაისურაძეების ოჯახის კიდევ ერთ წევრს, კოტე მაისურაძეს.